თუ ვერ იღებ ზღვის ფორმას, წწუნებ და ჯუჯღუნებ მის არასწორ გრძევებზე. გსურს რომ იყოს მორგებული, როგორც შენ თვლი მოსაწონს. ბნელი მხარე ზღვისი გამოცდაა შენი, რა დახედავ ბეწვს ზღვის თვალში, როცა თვითონ დირას ვერ გრძნობ. შენს გულში დევს უარყოფა და ცეცხლი გწვავს სიძულვილის. ყველას თავის სიმართლე აქვს, ყველა ხედავს როგორც ხედავს, შენ კი ეძებ იდეალებს. გინდა შექმნა შენთვის შენი ჰარმონიულობა. პრობლემა კი შენი მიუღებლობაა, თავმდაბლობა, შენი ეგოს ჩაწევა, მიღება და ამბოხის გაქარვება. ვის სულშიაც მშვიდობა, ვის სულშიაც ღვთისსულია, ვერავიზე განრისხდება, ვინც გარედან ბნელი არის. და პირიქით, იმ სინათლით, რაც შენშია, გაანათებ, ვინც შენ გვერდით იქნება. ხოლო ის, ვინც ბოროტია შენ გვერდით, შენი სითბო, მას სიკეთის იმედს მისცემს. და ყოველი ქმნილება, ვინც შეგხვდება შენ გზაზე, გაკვეთილი შენი არის მხოლოდ. შენი სული იქ იზრდება, სადაც არის სიბნელე და მიწა, სადაც არის ტკივილი და მარტოობა. იბადები ბნელიდან, შენ ახალი ქმნილება და გაუშვებ სხვის კონტროლს და ბრალდებებს. აღარ კიცხავ, თუ ვინ რატომ, რისთვის ასე იქცევა. აქ მისია შენი არის, შეასრულო შენი არსი კაცად ყოფნის და ნუ შფოთავ იმაზე, ის თუ როგორ იქცევა. შენი ფიქრე იმაზე, თუ შენ როგორ სხვას ექცევი, როცა ის შენ გეწინააღმდეგება. შენი ქცევა როგორია შენ მტრის მიმართ, როცა შენ გაქვს ძალები და რესურსი. ვერ იზრდება შენი სული, როცა მზერა გარეთ გაქვს, როცა მუდამ მართალი ხარ და ყოველთვის იცი ის, რაც იცი. გაიზრდები წყურვილში და ბრძენდები, როცა ხვდები, რომ გცოდნია სულ მცირედი იმ დიადი ცნობისა. სიყვარული, ეს მშვიდობის სულია, სადაც გესმის, სადაც ხედავ, სადაც ისმენ და მის გრძნობებს შენ ამჩნევ. შეიძლება არც მოგწონდეს და არ იყო მისი მომხრე, თუმცა ხვდები მის ყოფას და შენ იცი, რომ სიმართლე დაამტკიცო, ესეც არის სიამაყის რაღაც ფორმა. და იქ სადაც ყვირილია, და იქ სადაც მტრობაა და სიძულვილი, არ გექნება სიყვარულის ადგილი.